სამყარო აქებს ძალას და რისხვას, მაგრამ ნამდვილი ძალა სიმშვიდეშია. სამყარო აქებს ძალას და რისხვას, მაგრამ ნამდვილი ძალა სიმშვიდეშია. ჩემს გულში ბრძოლა არასდროს ჩერდება და ჩემი ბუნება ადვილად ბრაზდება, მაგრამ მე ვსწავლობ რომ ვიყო თავშეკავებული და არაწყენით და შურით ავსებული. Სიცილიერს შობია, ეს არის შინაგანი გამარჯვება, ვინც სულ სიმორჩილებს, ის არის გმირი, ეს არის იეჰოვასგან მოძებული სიბრძნე. ეს თვისება არ არის თანდაყოლილი, არამედ შენი წმინდა სულისგან შობილი. ის გვიცავს ტკივილი და შეცდომებისგან და გვაშორებს მავნე ცოდვილ მიდრეკილებებს. შენი ძე იყო მშვიდი და თავმდაბალი, ჩვენთვის საუკეთესო სრულყოფილი მაგალითი. მან არ უპასუხა ბოროტებას ბოროტები, არამედ სიყვარულით და დიდი მოთმინებით. მშვიდი კაცი ძლიერს შობია, ეს არის შინაგანი გამარჯვება, ვინც სულ სიმორჩილებს, ის არის გმირი, ეს არის იეჰოვასგან მოძებული სიბრძნე. მშვიდი კაცი ძლიერს შობია, ეს არის შინაგანი გამარჯვება, ვინც სულ სიმორჩილებს, ის არის გმირი, ეს არის იეჰოვასგან მოძებული სიბრძნე. სამყარო აქებს ძალას და რისხვას, მაგრამ ნამდვილი ძალა სიმშვიდეშია. ჩემს გულში ბრძოლა არასდროს ჩერდება და ჩემი ბუნება ადვილად ბრაზდება, მაგრამ მე ვსწავლობ რომ ვიყო თავშეკავებული და არაწყენით და შურით ავსებული. მშვიდი კაცი ძლიერს შობია, ეს არის შინაგანი გამარჯვება, სულ სიმორჩილებს, ის არის გმირი, ეს არის იეჰოვასგან მოძებული სიბრძნე. ეს თვისება არ არის თანდაყოლილი, არამედ შენი წმინდა სულისგან შობილი. ის გვიცავს ტკივილის და შეცდომებისგან და გვაშორებს მავნე ცოდვილ მიდრეკილებებს. შენი ძე იყო მშვიდი და თავმდაბალი, ჩვენთვის საუკეთესო სრულყოფილი მაგალითი. მან არ უპასუხა ბოროტებას ბოროტებით, არამედ სიყვარულით და დიდი მოთმინებით.
ამოჩილებს ის არის გმირი ეს არის იეჰოვასგან მოძებული სიბრძოლე შვიდი კაცი ძლიერ სჯობია ეს არის შინაგანი გამარჯვება ეს არის იმავას ვინც თამარი უსურჩილებს ის არის გმირი ეს არის იეჰოვასგან მოძებული სიბრძნე ბედნიერნი არიან რაბილი ხასიათისანი